On stage today, we have doctors and lawyers. We have a bishop, even a classically trained musician. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ორგანიზებით და ამერიკის პირველი ლედის პატრონაჟით სიმამაცისთვის დაწესებული ქალთა ყოველწლიური საერთაშორისო ჯილდო 4 მარტს ვაშინგტონში 10 უცხოელ აქტივისტს, მათ შორის ექიმს, მუსიკოსს და ეპისკოპოსს გადაეცათ. ეს პრესტიჟული წოდება წელს პირველად ქართულ ლაურეატსაც ერგო წილად. საქართველოს ბაპტისტურ ევანგელური ეკლესიის ეპისკოპოსის, რუსუდან გოცირიძის წვლილი მისი სიმტკიცის ლიდერობის, ქალთა და უმცირესობების უფლებების დაცვის საქმეში გაწეული აქტივიზმისთვის აღიარეს. რუსუდანი კი საპატიო ტიტულს მისი ეკლესიის და საქართველოს საკუთრებად მიიჩნევს. დღევანდელი ჯილდო ეკუთვნის არამხოლოდ რუსუდან გოცირიძეს, არამედ ეკუთვნის საქართველოს ევანგელურ-ბაპტისტურ ეკლესიას, რომელიც ასე აქტიურად არის ჩართული ყველა იმ ასპექტში, რის გამოც დღევანდელ დღეს მიიღეს ეს ჯილდო. ალბათ გამოყოფდი განსაკუთრებულად ქალთა უფლებებს, გამოყოფდი რელიგიურ თავისუფლებებს და ყველა იმ ასპექტს, რაც ეხება უმცირესობებს. ჩვენ გვჯერა, რომ ყველა ადამიანი განურჩევლად რელიგიისა, ეთნიკური წარმომავლობისა, ორიენტაციისა თუ ნებისმიერი განსხვავებულობისა, ყველა არის ღვთის ხატად და მსგავსად შექმნილი და ყველას, ვისაც სჭირდება გვერდით დგომა, უნდა გვერდით დაუდგე. ეს არის პრინციპი, რის მიხედვითაც ჩვენი ეკლესია ცხოვრობს და მე მგონი ეს ჯილდო ეკუთვნის ჩემს ეკლესიას. თქვენი აზრით, რას შეცვლის ეს ჯილდო თქვენ სამომავლო საქმიანობაში და რა მნიშვნელობა აქვს მას თქვენი პროფესიული ცხოვრების, ასე ვთქვათ, განვითარებისთვის და სამომავლო აქტივიზმისთვის? ვერ გეტყვით, რომ რამეს რადიკალურად შეცვლის იმაში, რაც მიკეთებია, რაც გვიკეთებია. ალბათ ჩვენ ისევ ისე გავაგრძელებთ, რასაც ვაკეთებდით. უბრალოდ ძალიან სასიამოვნოა, რომ ვიღაცა დააფასებს და ვიღაცა აღმოაჩენს შენს და შენი თემის საქმიანობას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი გადასახედიდან ეს ჯილდო იმდენად, რამდენადაც პირველი ქართველი ბრძანდებით, ვისაც ასეთი დაფასება შეხვდა ამერიკის სახელმწიფო მდივნის სახელით, პირველი ქართველი ხართ, ვისაც ეს ჯილდო გადაეცა. აი ამ კუთხით როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება ეს მოასწავებდეს საქართველოსთვის? აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ამ შემთხვევაში მე არ წარმოვადგენ ერთ პატარა ეკლესიას, არამედ მე წარმოვადგენ ახლა ჩემს სამშობლოს, ჩემს ქვეყანას, რომელსაც აქვს ტრადიცია ძლიერი ქალების, რომელსაც შეეძლო ძალიან ბევრი დიდი მნიშვნელოვანი ცვლილებები შეეტანა საზოგადოების ცხოვრებაში და მე მგონი ეს ჯილდო, ის რომ ეს ჯილდო ჩადის ახლა საქართველოში და ჩამოდის ჩემს სამშობლოში, იქნება კიდევ ერთი ნაბიჯი იმისა, რომ ამ სოფლიომ დაინახოს, რომ ამ ქვეყანაში ძვირფასი ადამიანის უფლებები, ამ ქვეყანაში ადამიანი როგორც ასეთი ფასობს. ყოველდღიურად თქვენს პროფესიულ საქმიანობაში რა სირთულების დაძლევა გიწევთ იმისათვის, რომ ნორმალურად მოახდინოს ფუნქციონირება ქართულმა ევანგელურმა ბაპტისტურმა ეკლესიამ? სიმართლე რომ გითხრათ, ყოველ დღიურობაში ისეთი სირთულები ნამდვილად აღარ არის, როგორიც იყო მანამდე. და ჩვენთვის ძვირფასია ის თავისუფლება, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არსებობს. მხედველობაში მაქვს რელიგიური თავისუფლება. ასე რომ ჩვენთვის ყოველ დღიურობაში შეფერხებები არ არსებობს, მაგრამ ჩემთვის მნიშვნელოვანია არა მარტო ის პრობლემა, რაც შეიძლება დაუდგეს ჩემს ეკლესიას, არამედ ჩემთვის მნიშვნელოვანია, როდესაც ჭელაში მინარეთს მოჭრიან, ჩემთვის მნიშვნელოვანია, როდესაც სამთაწყაროში ლოცვას დაუშლიან მუსლიმებს, არ უცხო 17 მაისს დაარბევენ ჰომოფობიის გამპროტესტებებს. ასე რომ ამ შემთხვევაში ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ატმოსფერო, თორე ის ყოველდღიურობაში აბსოლუტურად თავისუფლად მივდივარ ჩემს ტაძარში და ლოცულობდეთ ჩემს ამრელთან მაქვს ურთიერთობა.